Мною принято решение о проведении специальной военной операции. Слава нашим захисницам! Слава Украине! ტერაქტი მოსკოვში და მისი შესაძლო შედეგები. Სერია სამომხმარებლო კულტურის შესახებ, სილამაზის ინდუსტრია. ჩინეთის მზარდი აქტივობა გლობალურ ეკონომიკაში. მოგესალმებით, ეს 42 პარალელია, მე გიორგი გვიმრაძე ვარ, მოგეხსენებათ მოსკოვში მომხდარი ტერაქტის შემდეგ არ ცხრება საუბარი იმის შესახებ, თუ ვისი მოწყობილი შეიძლება ყოფილიყო ეს ტერაქტი და რა შეიძლება გამოიწვიოს ამ ყველაფერმა. Ამის შესახებ ვისაუბრებთ ახლა ჩვენ სწორედ რეზი ქოიავასთან ერთად. რეზი, გამარჯობა. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ. Პირველ რიგში ალბათ შევეხოთ იმ საკითხს, რა ტიპის ვერსიები არსებობს, ხო, ურთიერთგამომრიცხავი ვერსიებია, როგორც ერთი მხრიდან, ისე მეორე მხრიდან და რა იწვევს ამ ვერსიების გაჩენის საფუძველი რა არის? Ძალიან ბევრი ვერსია გაჟღერდა თვითონ რუსეთის ოფიციალური პირების გამოხმაურებების თუ მივყვებით, პრეზიდენტიდან დაწყებული შემდგომ უშიშროების საბჭოს დივნის პატრუშევის განცხადებებით, ისინი არწმუნებულები არიან, რომ ეს ტერაქტი მოაწყვეს თქვათ შუა აზიიდან ჩასულმა პირებმა, თუმცა მაგალითად არ არიან არწმუნებულები, რომ ეს იყვნენ წმინდა ისლამის მუსლიმები, რადგანაც რამადანის მარხვის დროს ისინი ტერაქტს არ გააკეთებდნენ, ანუ ღრმად მორწმუნე ხალხად არ ჩათვალეს, ასე ვთქვათ, მაგრამ არიან შუა აზიიდან ჩასული, მაგრამ ისინი არ მოქმედებდნენ დამოუკიდებლად მათი განცხადებებით და ეძებენ ეგრეთ წოდებულ შემკვეთს, ხო, პუტინმაც თქვა 25 მარტს, როდესაც უშიშროების საბჭოზე გამოვიდოდა სიტყვით, რომ ჩვენ ვიცით, რომ ეს ტერაქტი ამ ხალხმა ჩაიდინა, მაგრამ ჩვენ ახლა გვაინტერესებს დავადგინოთ ვინ იყო ამის დამკვეთი. საუბრები მიდის უკრაინაზე, რომ მათ ქონდათ გარკვეული რაღაც ფანჯარა უკრაინაში, სადაც უნდა გადასულიყვნენ. შემდგომ უკვე ლუკაშენკომ თქვა, რომ ისინი ბელორუსში მოდიოდნენ, მაგრამ იცოდნენ, რომ აქ ვერ გადმოკვეთდნენ საზღვარს და ის პირდაპირ კავშირზე იყო პუტინთან, ამიტომ წავიდნენ უკრაინაში. აქაც ბევრი რაღაც ურთიერთგამომრიცხავი განცხადებები კეთდება, იყო საუბარი დასავლეთზეც, შემდგომ გაჟღერდა, მანამდე გაჟღერდა ინფორმაცია, რომ დასავლეთმა გაააფრთხილა რუსეთი, რომ მოსალოდნელი იყო ტერორისტული თავდასხმები, ამიტომ ჯერ ასე ვთქვათ, ცალსახად ხელი არავისთვის არავის არ დაუდიათ და ამიტომაც ესეც მიუთითებს იმ ფაქტზე, რომ დარწმუნებული ღრმად არ არიან ვთქვათ რაღაც ამ დამკვეთს. მათ შორის არსებობს თავად დაეშის განცხადება, რომ მათი ხომ მათ აიღეს თავის საკუთარ თავზე აღნიშნული ტერაქტის ჩატარება. ზოგადად რუსეთში რაღაც მთავარი მტრის ხატი მუდმივად იცვლებოდა პუტინის ძალაუფლებაში მოსვლის შემდგომ. თავიდან ეს იყვნენ ჩეჩენი სეპარატისტები, შემდეგ იყო ვთქვათ ერთგული ფერადი რევოლუციების შედეგად მოსული ხელისუფლებები, რაღაც პერიოდში იყო ISIS-იც, დაეშიც და სადღაც 2021 წლიდან შეიძლება ითქვას, რომ ეს არის უკრაინა, როგორც მას უწოდებენ კოლექტიური დასავლეთის მიერ მართული ანტირუსეთი, ხო? და ძალიან რთული წარმოსადგენია, რომ ახლა თქვა ISIS-მა ისევ ჩაანაცვლოს უკრაინა მთავარი მტრის ხატად. ცხადია, გასაგები იყო მის უმეტეს ომის პირობებში, რომ საინფორმაციო კამპანიების თვალსაზრისითაც განსხვავებული იქნებოდა, თქვა შეფასება ან ყველაფრის, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც საინტერესოა, რა შეიძლება ამას ყველაფერს მოყვეს, ხო? ანუ როგორი შეიძლება იყოს პასუხი. ხო, ზოგადად თვითონ ისტორიას უნდა გადავხედოთ ალბათ, როგორ პასუხობდა რუსეთის მსგავს გამოწვევებს. იყო პუტინის მმართველობის პერიოდში, 24-წლიანი მმართველობის პერიოდში, ბევრი ისეთი შემთხვევა, რომელმაც რაღაც გარკვეულ სტრესში ჩააგდო ხელისუფლება, მისთვის გარკვეული მოულოდნელობა იყო და ამაზე პასუხები ყოველთვის რაღაც განსხვავებულ სახეს ატარებდა. ზოგჯერ ეს იყო ძალიან მკაცრი, ასიმეტრიული, ძიმე პასუხები, ხოლო ზოგჯერ იყო ამის ასე ვთქვათ, რაღაც მიჩქმალის ცდილება, რომელიც შემდგომ დრო ჩაყლაპავდა, ასე ვთქვათ, და სხვა ნიუსები გადაფარავდნენ ამ მოვლენას. მაგალითად, შეგვიძლია გავიხსენოთ ამ ძიმე პასუხებში, ვთქვათ, ბესლანის ტერაქტი, რომელსაც შემდგომ მოყვა გუბერნატორების პირდაპირი არჩევნების წესის გაუქმება, სამხედრო გამარჯვების კონტრტერორისტული ოპერაციის გაძლიერება ჩეჩნეთში, მაგრამ შეგვიძლია გავიხსენოთ, ვთქვათ, პრიგოჟინის მარშიც მოსკოვისკენ, რომელსაც არ მოჰყოლია ძალიან ესეთი ძაფრი პოლიტიკური გამოხმაურება და შემდგომ დროთა განმავლობაში თანდათან მიიმალა. იგივე შეგვიძლია თქვა, შეიძლება ითქვას, რომ შიდა რუსულ სივრცეში პრიგოჟინი აღარც არის აქტუალური ფიგურა. იგივე შეიძლება ითქვას, რომ 2017 წლის სანქტ-პეტერბურგის მეტროში მომხდარ ტერაქტებზეც, რომელიც ასევე ჩაიწია შედარებით უკანა პლანზე. ახლაც ჯერჯერობით ისე ჩანს, რომ უფრო მედიაში იყო თავიდან ძალიან დიდი ისტერია, შეიძლება ითქვას, ამ მოვლენებთან დაკავშირებით და არა ვთქვათ ოფიციალური პირების განცხადებებში, ამიტომაც ვთქვათ ეს მოწოდებები, რომ უკრაინაზე ხა შორი უნდა ვიძიოთ, ან უფრო უნდა გავამკაცროთ ქვეყნის შიგნით გამოდებლობა, იქ მემარჯვენეები ძალიან აქტიურად ითხოვდნენ, ვთქვათ, ემიგრაციის წავეთ შეზღუდვას, ხშირად ისმოდა, ვთქვათ, მოწოდებები სიკვდილით დასჯის კვლავ დაბრუნებაზე რუსეთში. ჯერჯერობით ისე ჩანს, რომ ასეთი რადიკალური ნაბიჯები შეიძლება არ გადადგას რუსეთის ხელისუფლებამ და ეს ამბავიც Năgăț trosmiandos rom, că trotagan valobăși tânătan gădai paros. Rats naxe conflictul mimărtebeși Ucrainastan mimărtebeși ori eseti poziția gajgerda ori sakitxi qolshuntkhovashi სხვადასხვა ანალიტიკურ სივრცეში რომ ერთი ეს არის რაღაცა შესაძლებელია რომ რუსეთმა საკმაოდ მკაცრი ულტიმატუმი დაუყენოს კიევს და რამდენად აქვს ამის შესაძლებლობა ეს არის ერთი საკითხი და მეორე არის ასეთი რომ მათ შორის თქვათ აი ესეთი უკიდურესი ესკალაცია შეიძლება აღმოჩნდეს საფუძველი იმისა, რომ კვლავ დაბრუნდეს თხის წესრიგში მოლაპარაკებების თემა. Თუ უკიდურესი ესკალაცია დაიწყო და უკიდურესი ესკალაცია გაგრძელდა, ამის რაღაც ნიშნები ჩანს თქვა განცხადებებში, რომ დამნაშავეს ხედავენ უკრაინაში და არა მხოლოდ უკრაინაში, არამედ უფრო იქითაც მიდიან და არის საუბრები იმაზე, რომ ესე რაღაც დიდი ბრიტანეთის ხელი ორევი ამაში ამერიკის შეერთებული შტატების და ამ შემდეგ მიუხედავად იმისა, რომ თქვათ სამძიმარიც მალევე გაისმა დასავლეთის მხრიდან და ის ინფორმაციას გაჟღერდა, რომ დასავლეთი აფრთხილებდა რუსეთს ამ მოსალოდნელი ტერაქტების შესახებ, მაგრამ ამავდროულად ისიც არ უნდა დავიწყოთ, რომ უკვე თითქმის ერთი კვირა გავიდა ამ ტერორისტული თავდასხმის შემდგომ და ჯერჯერობით რაღაც მძაფრი რეაქცია ამას არ მოყოლია. თავიდან თუ იყო უფრო საუბარი საგარეო, ასე ვთქვათ, ფაქტორზე ამ ტერაქტში, ახლა უფრო ამის გადმოერთო შიდა პოლიტიკურ თემაზე და უფრო წვავედ ახლა ისმის საუბრები სიკვდილით დასჯის აღდგენაზე რუსეთში ან ემიგრაციის ძალიან გამწვავებაზე, თუმცა ამ ხრივაც ჩემი აზრით არ არის მოსალოდნელი რაღაც ძალიან რადიკალური შეფასება. თუმცა აი ამ რადიკალურ ნაწილს, შიდა მოხმარების რადიკალურ ნაწილს თავად რუსეთის პრეზიდენტმაც უპასუხა, რომ ეს შეიძლება შიგნის სერიოზული შედეგების გამომწვევი აღმოჩნდეს, ნეგატიური შედეგები. ხო, საუბრები რო თქვათ, რომ ტერორიზმის ხარდაჭერაში ასე თქვათ ბრალდებულები დაუსაჯოთ სიკვდილით, ეს ძალიან ფართო ცნება რუსეთში მაგალითად. ეთნიკურ ნიშანზე ხაზგასმა და რელიგიურ ნიშანზე. იმპოზო როდესაც მუსლიმ მოსახლეობა დიდ ნაწილში ადგენს რუსეთის მოსახლეობის, ამავდროულად ტერორიზმის გამართლების ბრალდებით თქვათ რუსეთის ციხეებში ახლა ზის ფილოსოფოსი პოვრის კაგარლიცკი, აზატ მიფტახოვი, ერთ-ერთი გამორჩეული მათემატიკოსი და მათი დასჯა სიკვდილით ტერორიზმის გამართლების ბრალდებით იქნება ძალიან არაპროპორციული და არაქმედითუნარიანი საქციელი, არაქმედითუნარიანი ქმედება, რაც თქვათ რუსეთის რეჟიმისთვისაც კი არ გამოიყურება მისაღებად, ამიტომაც სავარაუდოდ ეს თემაც მედია სივრცეში თანდათან ჩაიგარგება. კი ბატონო, მადლობა რეზი, ეს რეზი ქოიავა იყო, ახლა კი სანდრო ცაგარელი გააგრძელებს საუბარს სამომხმარებლო კულტურაზე და დღეს იგი სილამაზის ინდუსტრიაზე ისაუბრებს. სამომხმარებლო კულტურის წინა ორ ეპიზოდში ვისაუბრეთ საკვების მოხმარებასა და ამ სფეროში არსებულ სუპერ ოლიგოპოლიებზე. შემდეგ ეპიზოდში კი ტანისამოსის უზომო და გადამეტებულ მოხმარებაზე, რასაც გამოუსწორებელი ეკოლოგიური შედეგები მოაქვს. დღეს კი მინდა ვისაუბროთ მოხმარების ახალ, მზარდ სილამაზის ინდუსტრიაზე. კვებასა და სამოსის გვერდით თავის მოულის ან გადაკეთების საშუალებები უხსოვარი დროიდან მოდის. ის ჩვენი თვით გამოხატვის ყველაზე მნიშვნელოვანი ფორმაა. უძველესი დროიდან ქალები და კაცები მიმართავდნენ გაახალგაზრდავების ბუნებრივ მეთოდებს. ჯერ კიდევ ძველ ეგვიპტეში საუკეთესოდ იყო განვითარებული პარფიუმერის მოხმარება. აცტეკები ხოჭოებს მხმარობდნენ ტუჩებისთვის წითელი შეფერილობის მისაცემად. ჩინურ კულტურაში კი დიდხანს გამოიყენებოდა ქალისთვის ფეხის ტერფის დაპატარავებისათვის ბრუტალური მეთოდები. ამ ეპიზოდში შევეცდები განახოთ, რომ უძველესი დროიდან ბევრი არაფერი შეცვლილა. დღევანდელი კოსმეტიკისა თუ პარფიუმერიის მისაღებად ინდუსტრია ბრუტალურ მეთოდებს კვლავაც მიმართავს. ალბათ გსმენიათ, ან შეიძლება სულაც გამოგიყენებიათ ქვები და კრისტალები, როგორიც არის მაგალითად ვარდისფერი კვარცი. ქვა გუაშა ხშირად გამოიყენება სილამაზის ინდუსტრიაში, როგორც ანტინაოჭების საშუალება, რომელიც რეკლამების მიხედვით ხელს უშლის კანის დაბერებას და მეტიც უამრავი ცნობადი სახის თუ ეგრეთ წოდებული ინფლუენსერების შეგონებით ის პოზიტიური ენერგიით აღავსებთ დღის განმავლობაში. მაგრამ რეალურად რა არის ქვა გუაშა? სად და ვინ მოიპოვებს მას? კუნძული მადაგასკარი მთავარი მწარმოებელი თუ უფრო სწორი იქნება თქვათ მომპოვებელი ამ ქვების, ძირითადად ბავშვების მიერ, რომელთა მნიშვნელოვანმა ნაწილმა წერა-კითხვაც არ იცის. ღია კარიერული წესით მოპოვებული კრისტალები და ქვები საბოლოოდ განვითარებული სამყაროს ბაზრებზე ხვდება დასრულებული ფორმით, სადაც ის უკვე გაახალგაზრდავების და ბედნიერების ინსტრუმენტად იქცევა. მაშინ, როდესაც თავად მომპოვებელ ხალხს თვალიცად არასდროს აქვს ნანახი გაახალგაზრდავების ეს ინსტრუმენტები. უმეტესად თავის მოვლის ამ საშუალებას გლობალური სავაჭრო ქსელის სახე აქვს, როდესაც ის მადაგასკარის მსგავსი ადგილებიდან, ანუ მესამე მსოფლიოდან მიდის მეორე მსოფლიოში, ინდოეთსა და ჩინეთში, სადაც ეს ქვები მუშავდება და იძენს საბოლოო პროდუქტის სახეს. საბოლოოდ კი ის როგორც თავის მოვლის საშუალება იყიდება ევროპის ან ამერიკის ბაზარზე. კარგით, მადაგასკარი გვერდზე იყოს. რა გსმენით პაპუა ახალ გვინეის შესახებ? რამდენი თქვენგანი შეძლებს მის პოვნას რუკაზე? მაგრამ თქვენ Am ქვეყნის რესურსი პრაქტიკულად ყველა თქვენს კოსმეტიკურ საშუალებაში შეგიძლიათ იპოვოთ. აიღეთ ტუჩსაცხი, თვალის ფანქარი, თუ მაკიაჟის სხვა საშუალება და თქვენ უმეტეს მათგანში იპოვეთ პალმის ზეთს. Მათ შორის ლორეალის, ბოდიშოპის, კოტის, შანელის და სხვა ცნობილი ბრენდების ყველა პროდუქტში არის ეს ზეთი. ბუნებრივია გაგიჩნდათ კითხვა რა არის პალმის ზეთი. Ratăm გამოიყენება მაკიაჟში და რა კავშირი აქვს მას პაპუა-ახალ გვინეასთან. Გამომდინარე იქიდან რომ მაკიაჟის პროდუქტებს სჭირდებათ გარკვეული ზეთოვანება, პალმის ხის ნაყოფის ზეთი გაცილებით იაფია მისი მოცულობიდან და მოვლის ხარჯებიდან გამომდინარე, ვიდრე ქოქოსის ან თუნდაც ზესუმზირის ზეთზე თავის მოვლის საშუალებების დამზადება. Ზოგიერთი ექსპერტის მტკიცებით ეს ნივთიერება მომწამლავია და მავნია ადამიანის ჯანმრთელობისთვის. Თუმცა რაც საკამათო არ არის, პალმის ზეთი მავნია გარემოსთვის. Პაპუა-ახალ გვინეაში ამაზონის და კონგოს ტყის შემდეგ ყველაზე დიდი ტროპიკული ტყეა დედამიწაზე. Სწორედ ამ რესურსს იყენებენ ყოველწლიურად პალმის ხეების უზარმაზარი პლანტაციების გაკაფვისთვის. Ამ პროდუქტის სახელი, რომელიც შესახებაც ახლა გეტყვით, დარწმუნებული ვარ არც გაგიგიათ. არ და ყველაზე მძინავი ეფექტის მქონე თავის მოვლის საშუალება შეიცავს მინერალს სახელად მაიკა. Ის მე-20 საუკუნის დასაწყისიდან გამოიყენება ტექნიკის, ავტოინდუსტრიის, კბილის პასტის წარმოებისთვისაც კი, მაგრამ ბოლო წლებში მისი როლი პარფიუმსა და მაკიაჟში მნიშვნელოვნად გაიზარდა. Წლიური 9 მილიარდიანი მაიკას ბაზარი ძირითადად აღმოსავლეთ ინდოეთის ღარიბი პროვინცია ჯარკაში მოიპოვება. Გასაკვირი არ არის, რომ ამ კრისტალის მოპოვებაც ძირითადად ბავშვების მიერ საკმაოდ პრიმიტიულ მაღაროებში ხდება, რასაც ყოველთვიურად 10-დან 20 ადამიანამდე სიცოცხლე ეწირება. Გარდა სამუშაო ექსპლუატაციისა და გარემოზე ზემოქმედებისა, სილამაზის ინდუსტრია უშუალოდ მომხმარებლებისთვისაც საშიშია. საშუალო სტატისტიკური ამერიკელი ქალი დღის განმავლობაში 12 სხვადასხვა თავის მოვლის საშუალებას იყენებს, რაც 168 ქიმიური ელემენტის საკუთარ სხეულზე დატანის ტოლია. Ამ ნივთიერებებს პოტენციურად შეუძლიათ უარყოფითი გავლენა მოახდინონ ადამიანის ალერგიულ ფონზე, ჰორმონალურ ბალანსზე, იმუნიტეტზე, გონებასა და მეხსიერებაზეც კი. მეტიც თანამედროვე ცხოვრების წესისგან გამომდინარე, ახალი სამედიცინო კვლევებით 300-მდე ქიმიური ნაერთი იქნა აღმოჩენილი მუცლტყოფი ჩვილის სხეულში. საქმეს ის ართულებს, რომ აბსოლუტურად არც ერთ ქვეყანაში არ არსებობს ადეკვატური შემოწმების რეგულაცია. Ანუ, როდესაც რომელიმე შამპუნს ან კოსმეტიკის საშუალებას ყიდულობთ, ალბათ გონიათ, რომ ის იქამდე შემოწმებულია, სანამ მოხდება დაღლზე. Თუმცა იმედები უნდა გაგიცხრუოთ. ეს სფერო ყველა ქვეყანაში პრაქტიკულად დაურეგულირებელია და სრულად ამ კომპანიების კეთილსინდისიერებაზე არის მინდობილი. Შეიძლება გაგიჩნდათ მოსაზრება, კი მაგრამ არსებობს ეგრეთ წოდებული ორგანული პროდუქტები და ამ შემთხვევაში დაცული ვიქნები. სინამდვილეში კი ამ ტერმინოლოგიის დაურეგულირებულობის გამო შეიძლება პროდუქტში მხოლოდ 1% იყოს ორგანული ნაწარმი, რაც უკვე აძლევს საშუალებას კომპანიას ასეთად მოიხსენიოს მათ მიერ წარმოებული პროდუქტი. ან უფრო მეტიც, ორგანულ პროდუქტად შერაცხული იყოს ნავთობის დამუშავებული ნაირსახეობა, რადგან თავად ნავთობი წყალმცენარეთა ორგანული ნეშომპალისგან წარმოიშვება. კოსმეტიკის და თავის მოვლის საშუალებების მოხმარება ყველა შეფასებით მხოლოდ გაიზრდება და უფრო სწრაფი ტემპითაც კი ვიდრე ტანსაცმლის, საკვების, აქსესუარების და სხვა სამომხმარებლო პროდუქტების. Რა თქმა უნდა, აქაც ზრდის მთავარი ლოკომოტივი ონლაინ კომერციაა, გამარტივებული და სწრაფი საშუალება, რეკლამები და უამრავი სხვა კონტენტი, ისევე როგორც ჩინური მოსახლეობის გამდიდრება ახალი უზარმაზარი ბაზარია სილამაზის ინდუსტრიისთვის. ამერიკაში გამოკითხული ქალების 60% ამბობს, რომ მეტის დახარჯოს ისურვებდა კოსმეტიკასა და თავის მოვლის საშუალებებზე. ეს მაშინ, როდესაც წელიწადში 900 მილიონი მხოლოდ ტუჩსაცხი იყიდება. ხოლო ამერიკელი საშუალო სტატისტიკური ქალის მიერ წელიწადში დახარჯული ფული თავის მოვლის საშუალებებზე 3756 დოლარს შეადგენს, რაც ამ ინდუსტრიისთვის გლობალურად 100 მილიარდიან შემოსავალს უზრუნველყოფს. კვებისა და სამოსის ინდუსტრიის ზუსტი ანალოგიით, სილამაზის ინდუსტრიაც სულ რამდენიმე ფირმის ხელშია. Როგორც ამ გრაფაზე ხედავთ, საპნისათო კრემების ბრენდები, რომლებიც მაღაზიის თაროებზე გვერდგვერდზე ხშირად კონკურენტ პროდუქტებად გვესაღება, ერთი დიდი ქოლგის ქვეშ ხვდებიან, როგორც არის მაგალითად შამპუნები პანტენი და Head and Shoulders, ან თმის საღებავები ველა და ლონდა და სხვა. სამყაროში, სადაც ადამიანები შედარებით დიდხანს და ჰედონისტური ზრახვებით ცხოვრობენ, გასაკვირი არ არის, რომ პირველ რიგში სიბერეს ებრძვიან. Ჩვენ მუდამ კონკურენტულ ფორმაში ყოფნას ვცდილობთ, როგორც შრომის ბაზარზე, ისევე მსგავსი ლოგიკით ცხოვრების სხვა სფეროებშიც. ეს ეპიზოდი ისევე როგორც წინა შემთხვევები, არავის დამონათებას ან შერცხვენას არ ისახავს მიზნად. Ar aris stori samomkhvareblo agoniashi xeli individualuri sumnukleobisken gavishurot. Albat upro pedikit. Ადამიანები მსხვერპლი ვართ ჩვენ მიერვე შექმნილი ეკონომიკური და კულტურული სისტემის, რომელიც ადამიანს ახალისებს მოიხმაროს რაც შეიძლება მეტი და რაც შეიძლება ხშირად. მეტიც მოიხმაროს საკუთარი ეკოლოგიური თუ ადამიანური გარემოს დაზიანების ხარჯზე. დღეს შეუძლია შევხედოთ მხოლოდ რამდენიმე ფრაგმენტს სილამაზის ინდუსტრიიდან, რადგან ერთ ეპიზოდში შეუძლებელია ყველა საკითხის მოცვა და მაგალითად არაფერი მითქოს ყველაზე მზარდ სამედიცინო სერვისზე. Plasticul chirurgii industriază. Magam rogor chance, ყველაფერი ოქრო არ არის რაც ბზინავს. Სილამაზის ინდუსტრია არც თუ ისეთი ლამაზია. Სულ უფრო აქტუალური ხდება მათ შორის საქართველოში ჩინეთის გავლენები და ჩინეთის აქტიურობა საერთაშორისო პროცესებში, საერთაშორისო ეკონომიკაში და სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ახლა ჩვენ ტატო ხუნდაზესთან ერთად. ტატო, გამარჯობა, მადლობა ჩვენთან ერთად ხარ. Მათ შორის საქართველოში მართლაც და აქტუალური ხდება იმის შემდეგ, რაც ეგრეთ წოდებული სტრატეგიული პარტნიორობის ხელშეკრულება გავაფორმეთ ჩინეთთან და ეს ამბივალენტური დამოკიდებულება, რომ სწორია, არ არის სწორი, კარგია, არ არის კარგი საქართველოსთვის ჩინეთთან კომუნიკაცია, არის ერთ-ერთი თემა დღევანდელ, ესე ვთქვათ, მათ შორის პოლიტიკურ ისტაბლიშმენტში და ანალიტიკურ წრეებშიც, მაგრამ მოდი დავიწყოთ იმით, რომ რა არის დღეს რითი გამოირჩევა ჩინური აქტიურობა საერთაშორისო გლობალურ ეკონომიკაში. Tu 90-იან წლებში და მანამდე საკმაოდ დაბალი იყო ჩინური აქტივობა მსოფლიოში, მას შემდეგ ძალიან გაიზარდა, თუ ავიღეთ მაგალითად აფრიკის მაგალითს, 90-იან წლებში და 90-იან წლების ბოლოს ეს იყო რამდენიმე ასეული მილიონი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია ჩინეთიდან და ბოლო წლებში ეს დაახლოებით 2 მილიარდია ყოველწლიურად. შესაბამისად, ჩინეთის აქტივობა იზრდება. და საინტერესოა მახასიათებლები, რა ტიპის მახასიათებლები გააჩნია ჩინურ აქტივობას, ხო? ეს არის პირველი პირდაპირ უცხოური ინვესტიციები და მეორე ეს არის ვალი, საგარეო ვალი, რომელსაც აძლევს ამ ქვეყნებს, განვითარებად ქვეყნებს. თუ ჩავხედავთ სექტორულად, რაში ეხმარება ჩინეთი, ეს არის ძირითადად ინფრასტრუქტურა, ტრანსპორტი და ინდუსტრიული სექტორი. მაგალითად, ყველაზე დიდი ინვესტიციები, სადაც განხორციელდა ჩინეთში, მესამედი დაახლოებით მოდიოდა ტრანსპორტის, ინფრასტრუქტურის და ინდუსტრიულ სექტორებზე. Da შემდეგ სერვისები და ასე. Განსაკუთრებული ალბათ აფრიკის კონტინენტთან, აფრიკასთან კომუნიკაცია ჩინეთში. მაგალითი რომ მოვიყვანთ, ეს არის გვირაბების მშენებლობა, რკინიგზის მშენებლობა, პორტების მშენებლობა და დაახლოებით ესეთი დიდი ინფრასტრუქტურული პროექტები. Filosofia ჩინური საგარეო აქტივობის ეფუძნება ეგრეთ წოდებულ თანაგანვითარების პრინციპს. Რა არის თანაგანვითარების პრინციპი? ეს არის თუ ინგლისურ ტერმინოლოგიას გამოვიყენებთ, ეს არის win-win. ანუ ნიშნავს იმას, რომ შესაძლოა ჩვენ თანამშრომლობთ, ორივე უნდა ვიყოთ გამარჯვებული ამ თანამშრომლობიდან. ეს არის ერთი ასპექტი. Meore aspect iaris chaurevlobis principi. Rodesats me modivar chen puldo deb, chens qveqanashi es imas ar nishnaus, rom me chaurevi chenshi da politikashi. Ხო? Გვაქვს განსხვავებით თუ ავიღებთ აქამდე რა გამოცდილებაც გააჩნდა ევროპას, შეერთებულ შტატებს და სხვებს, ხო? ანუ გარკვეული კონდიშნალიტეტები, ანუ ეს იყო გარკვეული წინაპირობებით ხდებოდა ეკონომიკური თანამშრომლობა, ხო? როდესაც ჩვენ დღესაც თანამშრომლობთ ევროპულ სახელმწიფოებთან, ამას ახლავს გარკვეული წინაპირობები. Შეიძლება ეს წინაპირობები იყოს კარგი განვითარებისთვის, მაგალითად ეს იყოს დაკავშირებული ადამიანის უფლებებთან, ანუ ჩვენ თუ თანამშრომლობთ გარკვეული პრინციპები ასე ვთქვათ, ამას მოხვება თან. თუმცა აქ არის საერთაშორისო სავალუტო ფონდის ვთქვათ რეგულაციები, რომელიც ეს არის უკვე უარყოფითი, ანუ დადებითი ვახსენე, რომ ეს არის უფლებებთან დაკავშირებული, გარკვეულ სტანდარტებთან დაკავშირებული, ხო? ანუ ის რომ მე ჩავდებ შენთან ინვესტიციას, ეს ასევე ამას თანავე უნდა ითვალისწინოს, შენ გარკვეულ სტანდარტებს დააკმაყოფილო. ეს არის დადებითი მხარე. მაგრამ არის გარკვეული უარყოფითი მხარეებიც, ხო? მაგალითად ის რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდს დიდი ხნის განმავლობაში ჰქონდა გარკვეული წინაპირობები, რომელიც იყო ხელშემშლელი ეკონომიკური განვითარებისთვის. ხო, ანუ მაგალითად სახელმწიფო ინვესტიციების მიმართ შეზღუდვა, ხო, ანუ სახელმწიფოს აქტიურობის მიმართ გარკვეული შეზღუდვები, გადასახადები და ასე შემდეგ გარკვეული შეზღუდვები, რომელიც განვითარებისთვის იყო ხელშემშლელი და ეს უკვე აღიარებულია და თვითონ საერთაშორისო სავალუტო ფონდიც აღიარებს, რომ ბოლო 40 წლის განმავლობაში რა პოლიტიკაც ჰქონდა და ჩავარდა და არაერთი სტატია არის საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ გამოცემული. ანუ ეს არის ძირითადი განსხვავება, ეს ორი ძირითადი პრინციპი, რაც არის ერთი არის თანაგანვითარება, მეორე ეს არის ჩაურევლობის პრინციპი. ამდენად ცხოვრებაში რეალიზდება ეს პრინციპები. როგორც ჩანს და რა ლიტერატურაც არსებობს, ყოველ შემთხვევაში აფრიკის ქვეყნის თქვა აფრიკის ქვეყნების ავტორებიდან, სამეცნიერო წრეებიდან და იმ ადამიანს, ვინც მუშაობს განვითარების ეკონომიკაზე, ნამდვილად რეალიზდება ეს ისა პროექტები, სერიოზული ინფრასტრუქტურული პროექტები მიმდინარეობს აფრიკაში, მაგრამ ძირითადი კრიტიკა, ეს კრიტიკული ნაწილი უკავშირდება ვალებს, ხო? ან ჩინეთი გასცემს საკმაოდ დიდ ცესხებს ამ ქვეყნებზე და არის შიში იმისა, რომ ეს ქვეყნები ვერ მოახერხებენ საკუთარ რესურსების მობილიზებას და შემდეგ ამ ცესხების, ასე ვთქვათ, გადაფარვას. მაგრამ ამ კრიტიკას აქვს თავისი პასუხი, ის რომ ჩინეთმა ბევრ ქვეყანას აპატია ვალი შეუმცირა, გაუგრძელა, ასე ვთქვათ, გადახდის პირობები. Თუმცა ესეთი შიშები მაინც არსებობს, იმიტომ რომ მაინც ჩინეთი ახალი აქტორია და წინა გამოცდილება რაც არსებობდა, თქვათ, ევროპის მხრიდან განსაკუთრებით, მაგალითად, საფრანგეთის მხრიდან, როდესაც ხდებოდა აფრიკული ქვეყნების კოლონიზაცია და შემდეგ უკვე არათუ დეკოლონიზაცია, სხვა ტიპის კოლონიალიზმი. Egret წოდებული ფრანგული სავალუტო რეჟიმების, ასე თქვა, დამყარებით, ხო? ამიტომ არსებობს გარკვეული შიშები, ცხადია, რომ აი ჩინეთს დღეს აწყობს, ის შემოდის როგორც განმათავისუფლებელი ამ განვითარებას. მისი ეგრეთ წოდებული რბილი ძალა და შემდეგ რაში გადაივლება. განვითარებას ქვეყნებში შემოდის როგორც განმათავისუფლებელი, რომ აი ჩვენ არ ველევით თქვენს პოლიტიკაში, ვდებთ ინვესტიციებს თქვენს ეკონომიკაში, ვაშენებთ ხიდებს, ინფრასტრუქტურას, მაგრამ თუ, ასე თქვა, სიტუაცია შეიცვალა, ჩინეთიც შეიძლება იცეს ისეთ კოლონიზატორად პირობითად, როგორც იყვნენ აქამდე ევროპის ქვეყნები, ხო? კი ბატონო. ერთი საინტერესო ელემენტია კიდევ, მაგალითად, აი ბოლოს ტრამპის ერთ-ერთ შეხვედრაზე ამომრჩეველთან მან ახსენა ჩინეთის აქტიურობა არა მხოლოდ აფრიკაში, არამედ მექსიკაში, ხო? და არსებობს გარკვეული პროექტები, რომ ჩინეთი აპირებს თავისი მანქანათმშენებლობის გარკვეული ნაწილის გადატანას მექსიკის კონტინენტზე, რომ უფრო ახლოს იყოს ამერიკულ ბაზართან. ვის საპასუხოდ ტრამპი ამბობს, რომ დაუწესებს მაღალ გადასახადებს მექსიკაში წარმოებულ ჩინურ ავტომობილებს, ხო? ეს ძალიან საინტერესო ასპექტია, იმიტომ რომ წელს პირველად ჩინეთი გახდა ყველაზე დიდი მწარმოებელი ავტომანქანების. და ავტომობილების წარმოება ეს არ არის ერთ-ერთი რიგითი წარმოება. როგორც წესი, ავტომობილების წარმოებელი არიან ძირითადად ყველაზე ძლიერი ინდუსტრიის მქონე სახელმწიფოები. კი ბატონო. დიახ, ანუ საკმაოდ მჭიდროა მექსიკასთან თანამშრომლობა და ჩინეთი იყენებს გლობალიზაციას საკუთარი ინტერესებისთვის, ხო? ამისთვისაც ხდება ინფრასტრუქტურის განვითარება, პორტების მშენებლობა, რომ მან საკუთარი წარმოებისთვის, ინდუსტრიისთვის იპოვოს გასაღების ბაზარი, ხო? და ცხადია ტრამპის ინტერვიუებსაც თუ მოусმენთ და ბოლო ინტერვიუში ხედავთ, რომ როგორც კი მომავალ თავრობაში ისევ ავწევ ტარიფებს. ანუ მე არავითარი საწინააღმდეგო არ მაქვს ჩინეთის ხელმძღვანელთან, მაგრამ ისევ ავწევ ტარიფებს, იმიტომ რომ მე მაინტერესებს ამერიკის ინტერესი. კი ბატონო. ხო? მაგრამ აი იქ თვითონ ამერიკის შეერთებულ შტატებში არის სერიოზული დაპირისპირება რამდენიმე დაჯგუფებას შორის, ხო? ასე თულია დაყოფა, მაგრამ თუ შეგვიძლია გამოყოთ ორი ძირითადი დაჯგუფება, ეს არის ფინანსური და მეორე ინდუსტრიული სექტორი, რომელიც არის უფრო ტრამპის ხარდაჭერი, რომელსაც გააჩნია, ასე ვთქვათ, საკუთარი ინტერესები იმ მხრივ, რომ ამერიკა აქციოს ისევ ინდუსტრიულ სახელმწიფოდ, მაგრამ ეს მოდის ფინანსურ ელიტასთან წინააღმდეგობაში და ამის პოლიტიკური გამოვლინება უკვე ეს ერთწოდებული მაგა, ანუ ტრამპის, ასე ვთქვათ, Make America Great Again მოძრაობა და მეორე მხრივ მისი საწინააღმდეგო მოძრაობა, ხო? ამიტომაც ეს დაპირისპირება გაგრძელდება და იქნება დაკავშირებული. Თავისთავად ცხადია შეიცვლება თუ არა, ესე ვთქვათ, ვექტორები, ანუ აქცენტირების ვექტორები ტრამპის შესაძლოა პრეზიდენტების შემთხვევაში და დაუბრუნდება თუ არ, მაგალითად, ტრამპის პერიოდში გვახსოვს, რომ ძირითადი საუბარი საგარეო პოლიტიკაზე იყო ჩინეთთან დაპირისპირების კონტექსტში და არა თქვა სხვაგან, ხო? და ეს მოლოდინებს, რა თქმა უნდა, არსებობს, რომ იკვლავაც დაბრუნდება დღის წესრიგში უფრო მეტად აქტიურად ჩინეთ-ამერიკის დაპირისპირების საკითხი. მოდი, აი ჩვენზე დავუბრუნდეთ ჩვენ საკითხს, ხო? მათ შორის ამერიკა-ჩინეთის დაპირისპირების კონტექსტი როგორ შეიძლება აისახოს და როგორ შეიძლება ჩვენ რა ტიპის პოლიტიკა შეიძლება ჩვენ გქონდეს გამოხატული იმის გათვალისწინებით, რომ ჯერ კიდევ მართლაც უცნობია, როგორ მოიქცევა მომავალში ჩინეთი, თუ მისი ძალა უფრო და უფრო მოძლიერდება მსოფლიოში, ხო? ახლა ის ცდილობს დააბალანსოს, მაგრამ თუ ის უპირატესობებს მოიპოვებს, მერე რას გააკეთებს, ეს უცნობია ამ წუთას და ჩვენ რა უნდა გამოვაკეთოთ. Უფრო კონკრეტულები რო ვიყოთ, შეგვიძლია ვნახოთ რას აკეთებს ჩინეთი საქართველოში და რამდენი არის წილი მაგალითად ინვესტიციებში, ხო? თუ საშუალო დონეს ავიღებთ, ეს არის დაახლოებით 2% მთლიანი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების, ანუ ძალიან მცირე investicijës dhe samet apëzem. Eksporti qemësire sak nuk një shumë në të qineq. Ta jest tendencja, qemësire bës tendencja, ka sak utreve qineq neba urjetas të të mëtit cëlis qemdik. Anu urjetas të të mëtit cëli koj, këtë të piki, ta akhlobit 13% i koj, FDA istoltazit, qines investicija sakartullës dhe qemdeg më cirdeba. Anu qinetis interesi mas qemdeg sakartullës mimart aris qemësire bull. Cine munacirele open, am să am psihoșesc. Am să transportă probleme mari, arșețoala, este tendenția nu argazarda, interesi ce întâlnim mărtăbușim. Cine munacirele open, să am psihoșesc idubșii, anu ce este enderepșii, așeșem de așene bengzeps, guirabeps, da, esar zid, e am și vindevat zid, mati activa, anu cinuri companie bis. Მაგრამ ახლა უნდა დავალოდოთ ამ სტრატეგიული ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ რა შეიძლება ქართულ ჩინურ ურთიერთობებში. Რაც შეეხება თუ რა პოზიცია უნდა კონდეს საქართველოს, ქართველები ხშირად ვარ საკმაოდ ისეთი ნაიურები, ანუ გონია რომ თქვათ ყოველთვის ველოდებით საგარეო აქტორებისგან რომ ისინი იქნებიან კეთილები. ხო? არა, ეს ასე არ არის, საგარეო პოლიტიკა და ეკონომიკა ასე არ მუშაობს, ყველა მოქმედებს საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე, ხო? Anu, ce înseamnă uisalut cinetii din rațe? Bine, da, cam o ecenote și să zleblube, ho? Rașeile va uisalut cinetii. Magătat, rogor a regulilor cinetii, mastan, am și-am trăuașit, îi da poluț horul investițiebs. Ho? Anu, ce întâlnaris absolutul tria politică, anu, tavare și moitanu puli, ceado investiția, îi doa aracnușul, mița îi ide, ce nu va ide. Da, am și-am un covet zachet, îi da poluț horul investițias, ho? Magaram, cinele poziția scoanaie, prioritate. Ჩინელებს აქვთ აკუპილი სხვადასხვა ინდუსტრიები, სადაც უცხოელებისთვის არსებობს გარკვეული შეზღუდვები. Მაგალითად, ეს იქნება მინერალური რესურსები, ხო, წიაღისეული და ასე შემდეგ. იქ უცხოური კომპანიები ვერ ოპერირებენ, ან მათ აქვთ გარკვეული მძიმე რეგულაციები. Რატო? იმიტომ რომ ეს სექტორები ითვლება ნაციონალურ, ასე ვთქვათ, ეროვნული ინტერესების მქონე რესურსებად, ხო? Მაგრამ ისეთი ინდუსტრიები როგორც არის ინოვაციური, ხო? Პირიქით ამ შემთხვევაში ხალისდება ამგვარი კომპანიები, უცხოური კომპანიები, სახელმწიფო აძლევს მას კრედიტებს, სხვადასხვა ხელშეწყობ მექანიზმებს, პირობითად შეიძლება იყოს ინფრასტრუქტურის მიყვანა, მშენებლობა, კადრების გადამზადება, დაკონტაქტება ადგილობრივ კომპანიებთან და joint venture-ების შექმნა და ასე შემდეგ. ანუ ეს შეიძლება ვისწავლოთ ჩინეთისგან და ბოლოს ერთი რამე მინდა თქვა, რომ ვინც ამის წინააღმდეგ იბრძვის, რომ აი ჩინეთი იზრდება და ჩინეთი ხდება გლობალური აქტორი, როგორც მზის ამოსვლას ვერ შევაჩერებთ, ისე ვერ შევაჩერებთ იმას, რომ ჩინეთი გახდება გლობალური აქტორი და დაიკავებს დღეს ერთ-ერთი დომინანტურ ადგილს მსოფლიოში. ამიტომაც ჩვენ უნდა შევხვდეთ ამას მომზადებული და არ შევეწინააღმდეგოთ და რაც რისი გამოყენება შეიძლება გამოვიყენოთ ჩვენი ინტერესებისთვის. მადლობა ტატო, ეს ტატო ხუნდაძე იყო, ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს უკვე მომავალ შაბათს 15 საათსა და 30 წუთზე 52 პარალელზე.